ქუთაისში ქართული ოცნების მხარდამჭერთა აქცია 7 ივნისის ნაცვლად 9-10 ივნისს ჩატარდება. თუმცა ფესტივალი არტ-ივნისი, რომლის გამოც ოცნებას ქუთაისის მერიამ უარი უთხრა პირველ ივლისამდეა გაწერილი. კოალიცია ხელისუფლებას ღონისძიების ადგილის გაცვლას თავაზობს. საუბარია ქუთაისის ცენტრალურ მოედანზე, სადაც ხელისუფლებამ ერთი თვის მანძილზე საბავშვო ბაღების კონცერტები დაგეგმა. ადგილის, სადაც 7 ივნისს ქართული ოცნების მორიგი ფართომასშტაბიანი აქცია უნდა გამართულიყო, ქუთაისის მერიამ უკვე დაიკავა. 7 ივნისს კოალიციის მხარდასაჭერი აქციის ნაცვლად ცენტრალურ მოედანზე ღონისძიებებს ქალაქის ბაღებაღები გამართავენ. ადგილობრივმა ხელისუფლებამ პროგრამაში ერთი კერძო სკოლა და თბილისიდან მოწვეული ჯგუფი მგზავრებით ჩართო. მათი უმრავლესობისათვის ღონისძიებებში მონაწილეობის შესახებ დღემდე არაფერი იყო ცნობილი. კონკრეტულად ამ ღონისძიებისთვის ჩვენ არ მომზადებოდით. ჩვენ გვაქვს ეს ცეკვები დადგმული, იქნება გამოსვლა და გაყვას ბავშვები. ქუთაისის ადგილობრივი ხელისუფლების მტკიცებით ფესტივალი არტ-ივნისი დიდი ხნით ადრე დაიგეგმა და 1 ივნისიდან 1 ივლისის ჩათვლით ჩატარდება, რაც ქართული ოცნებისათვის უარის თქმის მიზეზი გახდა. ქუთაისის მერიაში დღეს სწორედ ეს მიზეზები ახსნეს და განმარტეს, რომ ქართული ოცნების მიერ არჩეული ქუთაისის ცენტრალური მოედანი უკვე დაკავებულია. მერის წარმომადგენლების პასუხები მეცხრე არხის შეკითხვებზე ურთიერთ გამომრიცხავი იყო. 1 ივნისიდან 1 ივლისამდე ქუთაისში დაგეგმილია ღონისძიებები, კონცერტები, რომელსაც საფუძველი რამდენიმე თვის წინ ჩაეყარა. დაახლოებით მაისის დასაწყისში უკვე არსებობდა ამის დაახლოებითი მონახაზი პროგრამის. ხარშულ ღონისძიებებში მონაწილეობენ თეატრალური დასები, შემოქმედებითი კოლექტივები, საესტრადო შემსრულებლები, მომღერლები, სკოლებისა და ბაღების აღსაზრდელები. დამუშავებადია ეს საკითხი, მიმდინარეობს მოლაპარაკებები რამდენიმე მომღერალთან. პირველი განაცხადი ქართულმა ოცნებამ 28 მაისს შეიტანა. მოგვიანებით კი ქუთაისის მერიამ განაცხადა, რომ ივნისის თვე მთლიანად დაკავებულია. ქართულ ოცნებას კი აქციისათვის ალტერნატიული ადგილი ცენტრალური მოედნიდან მოშორებით დავით აღმაშენებლის ძეგლთან შესთავაზეს. ჩვენ უარი გვითხრეს 7-ში აქციის გამართვაზე ქუთაისში, იმ მოტივით, რომ 1 ივნისიდან 1 ივლისამდე დაგეგმილია ერთვიანი ფესტივალი ქუთაისში. ამის გამო ჩვენ შევთავაზეთ მათ, რომ 9-შიან 10-ში მოგვცენ იგივე მოედანი, რომელსაც იყო ლაპარაკი ჩვენს პირველ განცხადებაში. ეს არის ქუთაისის ცენტრალური მოედანი თეატრის წინ და შევთავაზეთ მათ, რომ გაგვიცვალონ, მათ ხო შემოგვთავაზე სხვა ადგილი. გაგვიცვალონ ადგილი, ჩვენ მოგვცენ აქციის იქ ჩატარების საშუალება. ხოლო ის თეატრალური კოლექტივები თუ სკოლის მოსწავლეების გუნდები და ფოლკლორული ანსამბლები გადაიყვანონ იმ ადგილას, სადაც ჩვენ გვთავაზობენ აქციის ჩატარებას. ქართული ოცნების წარმომადგენლები ხელისუფლების გადაწყვეტილების პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. დღეს ქუთაისის მერიაში მათ კიდევ ერთი განცხადება შეიტანეს.